მოდი ბიჭო ჭამერამი. ალბათ მოვკრვის აუს. ვედ უკან მოძრაობის ასეთ ძევი გაიზმისებ და ჩაისმის. ლაზე 3-4 კლავი დაუშვის ინდი და ქვევი. ფეხი მია. აი. ფეხები ერთად, კლავი ქვევი. მარილიც ვერ ავალოკი. ახლა როგორ ახრამუნებს რა? არაფერი. ის სასაპირო. სარე ბალას შეხვდა ალბათ და იმის ბრალი. ალბათ. ამას არაფერი უჭირს, მიგეშინე ნახე. რამე ხომ არ გინდა გიკითხა ჩემს თალი. დავით იყურებოდი და გამოხედოთ არ შეიძლება. შეიძლება რა თქმა უნდა. ისე რა შვება შენი შვილობი. მიუწინე დედამის ისევ მოწოვდა. ცადე მაგრამ არა და არ მოწოვდა. ჩემით რომ მოვიფიქრო რამე არ შეიძლება. შეიძლება რა თქმა უნდა შეიძლება. რატომ ეჩხუბები? არ ეჩხუბები. აი აბა, ავედი ახლა. დაქტორ დროებით.
რა მოგივიდა გოგო? მაჩვენე. ნუ გეშინი. მოდი, ადექი. აბა დანაკდანი. დააბიჯე ფეხი. დააბიჯე, ნუ გეშინი. შენარადა არ მომყოფილიყო ასე ვიქცევდით ძალით დგინა ფეხი მეთქი. რატო? რა ვიცი, ბიჭმა ხელი რომ მოხვიოს, მოეფეროს. მომეცი. რა იყო ხო, რა ვთქვი ასე დაგეწყინა? არ მწყენია, უბრალოდ აღარ მტკივა. არ შეიძლება? შეიძლება, მაგრამ ხომ ხედავ ფეხს ვერ ადგամ. ბადგამ. აჭრილია მგონი ესნებს. აგაშენა დღმესა. არგიო.
ჩვენი გადაწყვეტილება ისაა, რომ თქვენი ორის ასე უქალოდ ცხოვრება აღარ ივარგებს. არ ივარგებს. ნამდვილად შემოძამია. გიგია ჯერ საცოლი არა. ის ბოლში ჯერ საცოლი არა. სწორი. ამიტომ ხალი ამ სახში ჯერ შენ უნდა მოიყვანო ჩემო ბუჭუ. აგერ სიაც მაქვს. რასია, აბესალ? უმაღლესი განათლებით ხარ ყმაწვილო და ძროხის მწველავი ცოლად შენ არ შეგეფერება. მაგას რაზე მეუნები? არაფერი, ისე გითხრათ ყველა. ბევრი ვარჩიეთ. ბევრიც ვიმშელეთ და დავადგინეთ. რომ შენი შესაფერისი განათლებით, აღზრდით, გარეგნობით, ოჯახის შვილობით, ჩვენს ქალაქში 5 სახელგაუტეხავი გასათხოვარი ქალიშვილია. შენ თუ ჩვენი ლაპარაკი რაიმე მხრიდან გეთაკილება? არა, აბესალო, მაგას რატო ამბობ? კი, მაგრამ რომელი გამორჩეული სასიძო მემნახეთ ახლა რომ ამდენი სიკეთით შემკული გოგო ჩემი გულისთვის ჭკუას დაგარგავს. ყველა თუ არა ერთ-ერთი მაინც დაგარგავს ბიჭო. ირმა დიდებულიძე 25 წლის ბანკის მმართველის ქალიშვილი. კონსერვატორიის საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტი დაამთავრა მოსკოვში და სულ ცოტა ხნის წინ მშობლიურ ქალაქს დაუბრუნდა. აგერ კუკურისთანაა დანიშნული გუნდკაპელის ხელმძღვანელად და დაწვრილებით კუკური გეტყვის მერე ყველაფერს. კი, დანიშნული კია. გოგოც კარგია ძალიან, მაგრამ რა თქინდა რა? ეს გუნდი არ ამყავს და. მაი არაფერია, ყველაზე კარგად ირმა მე ვიცი. ჩემი მამიდაშვილის კარის მეზობელია. ეს ისეთი გოგოა, სხვა არც უნდა თქვათ არავინ. არ არის? ვიოლა ქვეიძე 28 წლის. მაგრამ პირველი საშუალო სკოლის სასწავლო ნაწილის გამგე. სატყეოს უფროსის ქალიშვილი. კაი მოსიმღერე. ლამაზ, საქმიან და ხასიათითაც გადასარევ. ვალოდია კიდე მამამისი. კაი პურის ჭამელი, კაცური კაცი. აბა. მერე ბიჭო. ბავშვებისათვის რომ მასწავლებლის დაქირავება არ დაგჭირდება. იცი ეს რამხელა საქმეა? კაცო, მაგენ მარ დააქცე ჩემი ოჯახი. ბავშვზე გამახსენდა. დავხედავ ერთი რა. შენ კი გერძინავს? რა, გადაბრუნდი ახლა კედლისკენ. მოდი შენს მომავალ ბედნიერებას გავუმარჯვებ. კარგი ოჯახი შეგეცდა ჩემო ბუჭო. კარგად ისე შენი ჭირი. ერთი თხოვნა კიდე ჩემო ბუჭოდა. რა თხოვნა კიდე? და 2 წელია შენი სიმღერა არ გაგვიგონია. ამ ხნის განმავლობაში გემოზე არ ჩვენ არ გვიმღერი. ბუჭოდა. გადახე ნავსი, გვამღერე რამე. ერთი შენი ხმა გაგვაგონე და მე მომგარი თუ გინდა. აბა. დიდი ბუჭო. Otame agare kene
ფულარიანი ბატონო. ძალიან გთხოვთ კიდევ ცოტა ხანს დარჩი. ხალხია მოსასწრები. კეთილი, თქვენი ხათრით 15 დავჭერი კიდე. მას უჩქირა ბიჭო. ბიჭო. ბინა, შენი ბიძია ბიჭო. ორი კიდე მყავდა, მაგრამ გამეკეთა მამაძაკლები. მაგრამ ამგეს გასვერჩი დირექტორი მოსაკლავი. მაგრამ არა უშავს ვასხოვინე. თუ ყოფილვარ ტიტიკო. ოროსტები და დაკარგულები რომ ვატარ. აგენი სკოლაში არაფერს არ აკეთებენ. და ეგება თქვენთან იმღერონ მაინცო. კი, მაგრამ საერთოდ თუ მღერია. მისიკო, ნახა, გამოდი ხახა, შემიძლია გამოდი შემხენო შენა და ამშვიდე ეს ბავშვები. მოგიდე ხელი გამოიყვანე სამი, არ შემიძლია. გადადა ჩემი მოწმინება. ადეთი რო გეუბნები, რომ გადაგიდია ფეხი ფეხზე. სამსახურია შენ სამსახური. აღარშული ერთი ვადე. სამსახურში ვიარო. ბაზარში თუ ამათ გაყვეთილები ვამზადებ. აგენი გვარი ქეგიწერია და წევედია ბახრამე. აბატესიერა. რა იქნება ბიჭი გვახლა ჩვენი საქმე? ჩვენ მოსწილები კი არა. რამინებით არ ჩვენ მოვსულვართ დედა. ცეცხლი წაგვიკიდეს აღმასკომის კაცებმა გინდა თუ არა დატოვეთ ყველაფერი და ჩვენ გამოგყევითო. ჩვენს რაღა უნდა გვექნა დედა. შვილიშვილები პატარები მეზობლებთან შევყიდეთ. მოზრდილები უპატრონოს მივატოვეთ. გადავიცვით კაპები და წამოვწევით აქ. ვინც გკითხა შვილო რამე? ამის გარდა დედა რა გვემღერება შენი ჭირილი? გლოვიარება დედა. ელიწადი არ არის, რაც მამამთილი დავმარხეთ. ნამეტანი ჩვენი დამხასებელი დედა. ნამეტანი კაი კაცი შვილო. რუიც ეიმსტაუდა პარაგიფე. გლოვიარეთი ხარ, მაგრამ აქეცაც შეიძლება ვასახა. ჩვენ თუ გაწევინეთ, ბატონო რაღაც. არ ჩანდას რო უყურეთ, საღამოს პოსტარში. აი, უგარდეთოთ გააძლევთ კაცი დილამდე. არა პენსიები მაქვს, ქვეყნის დასარიგებელი. ხო იცით რა მიზეზიანი ხალხია იმ მოხუცები. სხვების არ ვიცი და ჩვენ ორი უნდა გაგვიხვდეთ და ნამეტანი ცოდვა ვარ. გამარჯობა. გამარჯობა. უჯუდავა ნებიერი. ძალიან სასიამოვნო. თუნებას დამხო. ერთი ორი სიტყვა მინდა უთხრა მხალ თუ შეიძლება რა ხებოდი. კი ბატონო, ბრძანია. გეჭი. აი. აბადოა. გეჭ. მე აქ ჩემ მეგობართან მოსული და თქვენი საქმე სულ არ მეხება მე. იმას მამას ჭიჭიკო დიდებულიძეს მე მგონია ყველა კეთილი. მაგისაცემ ალბათ. ხოდა აგერ ელენე დეიდას და დეიდა ვასასის გასაგებია ბავშვების ამარა ვიტოებული საფკანი, მაგრამ თქვენ მაინც რა მოგივიდა? აქ თქვენია? დეიდა ქალბატონო ლატავრა. თქვენი იმედი ალბათ ყველაზე მეტი ქონდა ირმას და თქვენ წასვლას აპირებთ. ლატავრა გრიგალაშვილი გახლავართ. გაგიგონიათ ალბათ. კი, დიახ, ძალიან სასიამოვნო. ეხლა ვიღაც ვახსოვარ. ოდესღაც კი შესანიშნავი მეცო-სოპრანო მქონდა. ოპერაცია არიეც ვასრულებდი. Улюбли, как у пташки крылья, ее нельзя никак поймать. Да, ხანდახან დუეტებსად. თქვენ შეგიძლიათ ჩვენს კაპელაში სოლო იმღეროთ. თუ ასეა, მაშინ მე დავრჩები. მაგას შეუძლია რა მიახსენებინა, მაგრამ აი ახლა შეყო. აჩვენი დეტუჩი, ვაცალეთ რა მოგივიდა. რადგანაც დღეს ყველანი ნაჩქარევად ხარ წამოსულები, დღევანდელი მეცადინეობიდან განთავისუფლებულები ხარ. ოღონდ იცოდე. ხვალ როგორც ერთი სულ გამოცხადდებით. და თითო მოსიმღერეს მოიყვანთ თან. რაც ხდა?
კალიკო ანიჩკას მოდიო გადმოუტანია რა გამოდი სადღაც არა ანცანი გამოგო ვარქშია არა თან საქმე მაქვს აი აბა დაქტორ დროებით შეგიძლიათ აღარ შეწუხდეთ. თუ კი გისაყვედურეს სამსახურში უთხარით რომ საკმარისის მენა არ აღმომაჩნდა და გამანთავისუფლეთ. მე მოვალეობის კაცი გახლავართ და რაგი ზემდგომ ამხანაგება მითხრეს იარევო უნდა ვიარო. სმენა ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. დიახ. შემდეგი. შინაგ დამიცადოთ ენგული? გამარჯობათ გენაცვალე. ოღონდ ჩემს არაფერი არ შეამჩნევა. არ გეხედო გენაცვალე. რა იცით, არა ისე არავის არაფერს არ ერჩის. ვინმე დიდებული ადამიანია გენაცვალე, მაგრამ ხვდით ნაკლი ყველა საქმეს. ესაა სახში დარჩენას არ შევა ბავშვებისთვის სკოლაში ვერ მიმიკითხია და შემიჭირი. მე ამ სიმღერისთვის სულსლება. აგერ მე მყავს. კი ბატონო, საუკუნო დავალებული ვიქნები. დაუწა. ენგული, მოდი ჭირიმე, მოდი. მოდი. ჭირიმე, მოდი. აქ დავაყენო, ხო? დიახ. შენგო შენიჭირიმე Algamistemalis chura Chalvifrinid gasabseva Sola preza hamokobi Sita palava sabseva Nina, Nina, Sherry, Sherry, Siparuli, Dikhnida, Tafkilia, Akadamigori Shoria. Sharia, Fala Margariti Baralia, Arali, Aralo, Pensala, Harad Mosual, Arali, Aralo, Osakme Aram Konia, Arali, Aralo, Aralo, Tashi, Dijabo, Arali, Aralo, Tashi, Dijabo, Logrevo, Kalebo, Arali, Aralo. Pensala khat masuar harali haralo fasakne aram koniya harali haralo haralo stalo bijaro harali haralo oguebo khalebo harali haralo haralo akedam gori shoria აი გამარჯობა წელი ბიჭი. გამარჯობა ფუსამი. გამარჯობა ბიჭო. ვარა ვაგიკითხო. რა ვიცი, რა გიქ. ვარ, ზავად შემეფერება ის.
ბაზარში ვიყავი ახლა და გულმა არ მომიწმინა. ვიფიქრე, წავალ დავხედავ ჩემს ბიჭებს მე. ჩემი ჭკუის კოლო. იკითხე, ბიცოლა, იკითხე და იქნება შენს ნადიას პეტიკოსავით უმაღლესი არ იკმარო და უმაღლესის უმაღლესი შეხვიდე მაგ შენი ჭკუი. ეს კი რა ერთხელ ფერუბედურდენ მამას რა იქნებოდა. შენ ბიცოლა შტივა შენთან დამნაშავ ამხელა ოჯახის გადამკიდე ვერ მოგხედე ხელი ვერ მოგიმართე მაგრამ შენ თავ შენ თვითონ უნდა მიხედო ბიცოლა ის კი არაა საქმე დამდგა ვაშკაცი კაცი და ქალის გასაკეთებელ საქმეს აკეთებს რა ვიცი ბიცოლა როგორ გიჭირდეს ეგ გილხინდესო ხო გაგიგია რაღაცას მოკარი ყური და თუ არეტა მართალი რას მოკარი ყური ბიცოლა ხალხი 1000 ამბობს, მაგრამ ვინ უგდებს ხოს? ამბობენ, ვითომ კულტურის სახში დაგიწყვია მუშაობა. ჯერ არ დაუწყია, მაგრამ მალე ქედე იწყოს, ეგება. შაბოს დიდიგო. ხალე ბიჭო, გახედე, მომეცი მაგია. ეცადინეობა არ გამიცდენია, ახლა მაგის გულისთვის სამსახურს ვარ დავეთხოვე. უფროსმა უნდა დაეთხოვო ჩემო ბუჭდაო. ბიჭო, მაიკაპელა რესპუბლიკურ ფესტივალზეა გასასვლელი და მაისამდე აფელი დარჩაო. სამუდაბაროდ. უნდა წევიდე ჩემო ბუჭდა. ბიჭო, ერთი სიტყვით დავიდოვიჩმა მაფერმას თლარო დაანებო, თავი აფელი დაშავდებაო. წამოდი სახში ვილაპარაკოთ ხო? ფერმის გამგები, მე თვითონ მე ვილაპარაკები და შემცვლელსაც გამოვითავო. ური შენ რა ექსპლიკები გამოსვა. სხვა დროს, ჩემო ბუჭდა, სხვა დროს. კარგად იყავი, ჩემო ბუჭდა, კარგად. კარგად. გონია დაგეცა წუზი ბიჭო. დაზიანოს მაგას ბიცოლა. არა ისე. ორ ახარ ფუსანა ვინც არ გიცნობს. ბიჭო, ყველა სერვისი, ყველა გამეჩემოდა, გაი? აბა ბიჭო და ხვალა კარგად იყავ გენგული აგერავა რა გიხوار შექში ჩვენ აქ დაგელოდეთ სკოლაში ვიყავ და კატარეულობა დავრიგედა მაგრამ შეუფუთხუნე ფიკა იმამი მაგათ ისე მე ჩამაკობილ ხასე ესაა ჩემი სახე ჩემი აივანი აბა
ეს ბუჯუტა. ზემოთ. ჩემი დამხმარე. ბუჯუტა ხო? ბუჯუტა. უნდა დაგასაჩუქრო. აი შენ მიხარდი. ნახვამდის. კარგად იყავს. გუგი რაკენი? რატომ რისი გულის? რა გადიშავა ხალხო ასე როგორ შეიძლება? აბა კარგად იყავს. ამან თუ არ გაგვიმართლა, სასწაულმა ფერის გამგერომა ადიოლა, ის გაგვიმართლებს. მინდა რა ბიჭო. ეგება დავანებოთ თავი ამაყოს. ჩვენ არაფერი ვიჩვენებთ. გვეგონა შენ გინდოდა ცოლი შეერთო და გეხმარებოდით. შეულებრივად და კიკიას ამბავს იკითხა. მორჩა და გათა. ეს ვისწავლით ახალ ვარჯიშს. მას ჩემთან ერთად გავიდეთ 1, 2, 3, 4. ახლა თავიდან 1, 2, 3, 4, 5. ვიდაცა დაეხება პური. დიბიჭერეთე. დიბიჭი. 1. აბა. 2. კარგი, გამო. 3, 4, 5. არა. არაც მე ვეცმაგრინ ციცხვია. კარგი. აბა, შენიც. მიდი. მე თქვენი მოწაფის კოტენები ერიდით მაგახლავთ. რაზე შეწუხებულსა? გაგიგონიათ ალბათ. მე და ჩემი ძმა უბლები ვართ. დიახ, ვიცი. არა, ამას იმიტომ კი არ გეუბნებით. ჩემი ძმისთვის რაიმე შეღავათ გთხოვდეთ. უკაცრავად. არა უშ.
მე უფროსი ვარ და ბუნებრივია მშობლის მოვალეობა ჩვენში მემაგისტრია. ეს ბუნებრივია. რა ვიცი. მეც ასე ვფიქრობ. მე რაღაცას გეტყვით. ოღონდ ამის შესახებ ერთი სიტყვაც არ უნდა წამოგცეს სხვას. კი ბატონო. სამივე მე-10 კლასში კიკია უკაცრავად კოტენები ერითე. ოქროს მედლის ერთადერთი კანდიდატი. ოჩარ კიკია. მადლობთ. რის მადლობა. ბოდიში. მადლობა. უკაცრავად უნდა წავიდე. ნახვამდის. ბოდიში. კარგად იყავით. ნახვამდის. ბოდიში. ნახვამდის. მშვიდობით. ნახვამდის. Dami. შენ მართლა დაიჯერე რომ ამ ყმაწვილს თავისი პატარა ძმის დარდიკლა? აბა მაგას როგორ ამბობ? არა, მეც მაინტერესებს შენი თავი ვინ ურჩია, თორემ ეს ყმაწვილი აგერ მე თვითონ ყოლია სიაჟია, მე-11, ნებიერიძე, ბუჭუტა, დეტეკინი, მაცხოვრებელი საშუალო 29 წლისა, სამიანი მიმიწერია მაგ საწოლს. სულ თუილა სხვათა შორის. მაგ შენ სიაში ისე ბუჭუტა ჯობია სხვებს. ვის? ბალანსივაძე გეგევანს, ეკონომისტი, მაცხოვრებელი უმაღლესი, 32 წლის. აი ხომ ხედავ ხუთიანი უწერია. ამას ჯობია? ჯობია, მაგრამ ახლა მაგაში არ არის საქმე. მე მიგიხდი ჩემო ნაზი რომ მაქსი ჩემთან ჩემო მშობლებმა გამოგაგზავნა. რა ვარ? არა. აზათი გულისკივილიც მესმის. რა ვარია? 28 წლის ერთადერთი ქალიშვილი რომგიზის სახლში გაუთხოვარ. მარა რა ვქნა? მე ჯერ კიდევ იმედი მაქვს რომ შემხვდება ვინმე ღრმა და ფაქიზი სულის მქონე ადამიანი. შეიძლება ეს სასაცილოც იყოს, მაგრამ მინდა ვინმეს ისე შეუყვარდე, როგორც ფაბრიციო დელ დონგოს უყვარდა კლელია კონტი. მე მჯერა, რომ ჩვენ დროში შესაძლებელია ასეთი სიყვარული. მე მჯერა და რა ვქნა? მოგიდი ამას. თუ ხატრიად მოყოლეს, მე წაუმაღებია. თავიდან მე ეს ყველაში ყვავილი. შეხედი აგერ ბავშვებს? შეხედი. ყველას უჭირავს ყვავილი ხაჭი. დაიჭი. მე ბავშვი ვარ, სმენა იყო ზოგადად. წამოდი. ხალხ შემიდიხარ და ყვავილი მე მიუტანო. სადაური წესი? გამადარე თუ მოდი ერთი უკაცი. გამადარე. რას გავს საკაურო? ბოლოს და ბოლოს. რასის სკოლა? მიხედეთ ფასები არის. იარა, ფიზკულტურის მასწავლებელი გაიპარნე. გადი საკიდან. გადი. თქვენი საქმე არ არის მოცედი საკიდან. მომილოცავს. გამოდი გენადია, გარეთ გაგვეცი ხმა? ვერ გამოვალ, ბატონო. ვაიმე, ვიოლა. ვიოლა შვილო სადახარ? ვიოლა დედა შენი ვარ, რა გამოიხედე? აგერ ვარ, შვილო, ხომ არ გესინია? არ უნდა მაგას კითხვა, ქენი რაღაცა ვასიკო, თორე გამისკდა. კივისა, მაგრამ ამ რკინას რა უნდა რა? ვიოლა, აი, ხალხი, სულ ერთად. უფრო დაიმორჩა. ერთმა უცხას ვინმე. ვიოლა შვილო, გამოიხედი გენაცვალე. დედა შენია, დააწყნარე, გადირია ხარი. გამოდი შვილო, გამოდი. მოგიგდა დედა. კენო, გენადი. გვალი ბეჭედი გადმოვიდა, მჭირდება. გესმის გენადი, გვალი ბეჭედი. სადა, ბიჭო? მაგიდაზე რომ ხალხის სკოლა ფიდებს იმაში. ეს არის ვალიგო? კი, მაგი. დაიჯი აბა. მოუჭრია მაგას ჯიბები, მაგას ვაგონის გადაღებით დაგნება. მამედ ჯერ ჩემი ბინის გასამედი. მომე და მე მნახავ. აჯერდი. ბაზარი დაფიდი. აბიჯო ბაზარი რა მოგვიდა? დავაპატარა მოგვიდა. აბიჯო მაცალე რა მოგვიდა?
შიგნით და ჩაკეტილი კიდე ზურგული. ორგანული დაბეჯო, მასთან მიგდანა. ხესია, ჩემი შვილი, ჩავარდნილი. ეს ვის ხესია, მიშელა, რაიმე ვიოლა შვილო. ათი ჩემბულო დედა და მამა. ძმებო, ნუმლანსა. მე თქვენი ქალიშვილი ნებით გამომედა. არა! ტყუილია! არა, ჩვენი ეს რა უსინდი ზოგად? თქვი ვიოლა შვილო, შენი ხომ არ გაყოლიყარ მაგუღი? ხომ ძალიან დაგიყვანა? თქვი შვილო, ნუ გეშინია თქვი. ჩემი ნებით გამოვყევი ამ კაცს დედა. იმიტომ რომ მიყვარს. შენ მოგიკვდა დედა შენი. გენადი, ისეთი კეთილი. და ისეთი ფაქიზი ადამიანი. და თანაც უკვე ჩემი ქმარი. ქმარიაო. გილოცავთ გაბედნიერებთ. მადლობ. არა. არ მეგონა ვიოლა. აი, ხალო ახლა შეურიგეთ ამოხსანე. შენი დიდია მაგალითად. ურდან დიახშენ. ვიხარ. ვიცი ტიკიტო მალახარ, ბიჭო რა ულოთ. ერთი ჭიქა დაგვილი. არ მაქვს. მოკლედ ლექსებს, ანდაზებს და ამისთანებს აგროვებს. იგი ვიცი მაგიმე, ციცი. თუ აცარი. აიჭკა კაფრაზე რომა, იმის გერი. მე რა გერი. არ გინდათ რა არავინ, დათუზო. დავანებოთ თავი ამ კალების რას ქვია დავანებოთ თავი? მაგიას თავი შემევალ. მე მგონია შენი სურვილის ამოიწყეთ ეს საქმე. აქანაც მო სათამაშოდ კი არაც გძალია. უნდა გვიყურო ბაბუ აპარა. რა სიზამ ბაბუ, ოწამოყო. მე რა ჩემო ბაბუა. რატო ბაბუ? ძმებში უმცროსი იგი ვარ, მაგრამ გული შენც კი გემახსოვრება უწინას როგორ მაწუხებდა. ახლა სულ აღარ ვარგი ვარ. წამლებით მიდი ასულეთ ვარა, ამდენ ხანს ჩემი ძვლებიც არ იქნებოდა. ღმერთმა დალოცავს საშუგას. თამარიგა. იგი მიზიდავს ბალენსიდან გასწავლებს. ხო. აი ბაბუ. შენ კარგად იყავი და წავალ ახლა. არა ბაბუ. რა გაჩქარებს ბაბუა? დაიეკიცა და ხანს. სასაჩვენებით მოვლენ. შენი ამბავებით ხარები ჯურავე. ბაბუ, აშები როგორ ახლა?
ბატონო. როგორ ახარბეთი? რა ხდება უკვე თავს ვირთო სივისთვის საოჯახოდ ხლაბართო. რა ხდება? ხო გადმოხარდა. თუ შევძელი ბაბუ გადმოღოდები. თუ შევძელი აუცილებლად. აუცილებლად კი ბაბუ. აბა, ხარდა მაღალატა შეიძლება. არა, დაღალატი მაგრამ რა შეიძლება. კარგად იყო. არა, ჩუბო. რაოში, ვიცი გადმოვალთო. ალბათ არა. აბუები შეუძლოთ არიან და სიმღერებს ალბათ ვერ ჩავწერთ. უი, არაფერია. რა მოხდა მე? მაინც ძალიან ყვაყოფილი ვარ რომ ჩამოვედი. სვანეთში საინგილოში სადავიყავ. გურია ყურის ძირშია და არ მენახე. ახლა ხომ ნახე. ახლა კი. რა შევიდა? ზადა შეიძლება ყველაფერს დავსწრეთ. მე მგონია უნდა დავსწრეთ, ა? ხოდა. ერთი ამათ შეხედე. გუგურეშე? აინდა რა კარგია. რა აინდა გადმოვიდა. აბა რა გიგო. მოდი. უწევ შეუძლოთ არიან ფერმერები. აბა გაიცანე. აი ბაბუ რა გამაღალატ. აბა ოღონდ. აჯეკ. აბა მუჯიკი მეკინერეს გეჩი. მომენტ. ახლა კიდე სიმღერას რომ შემოძახებთ მაშინ. მომენტი მაგ. აი მოა დაიწყო არ უნდა მაგრამ. მე გავაფუჭე. ასე. დასადი ყველანი. ბაბუ. ახლა. ბიზია. რადიოში სიმღერას რომ ღერიან, აი იმის შემწერია. დიახის არის. აი არა მაგ. მომედანი კაია. აი ყოფილა. აბა, შენი სიმღერას ვიტყვით, პაჭა მატორით ვარ გავახურე. ამდენი ბაბუ. უმარიოს შვიდობას სოფლიოში ოჯახებში ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. აი მაგიტო. მე ხალხი ყავი. აი ეჭრიავა, ემალო, ჩემშვიდობა.
მოვაწეროთ ხე. დიპლომის წინ თუ დიპლომის მერე. დედა შემოგვირჩია დიპლომის მერე ჯობია. მერე კი ერთ გოგოს შეხვდა. და ასე მითხრა რომ ნამდვილი სიყვარულით ის გოგო უყვარს. ჩვენი კი უფრო მეგობრობას წააგავს. კემან შეერთო ის გოგო? არა. ჩაეშალა სიყვარული. მაგრამ ჩვენით რომ ჩაეშალა. მოგეშინი. აგერ ნახა ყველაფერი კარგად იქნება. ნახე ეგერ თორ დაგიბრუნდეს. რაკეტილი ბიჭი ხარ ბიჭო. მოგითხარ. რა უთხრა? გიორგი, გაჩერდი. ათალი რა. გამოდი. სამი არის ხუბოთა. აი მე კარგი რა. მოდი ციცინო. აბა ბედნიერად. ახლა არ მოხდა და შენ მიდი რა თქმა უნდა. Rumag, ada? Sagar, video. Gracias, sagar. What venía, dame tú? ¿Ah? Video. Vujuda. Vuju. Ponía de mo. Akma pa. Abara de. Ama შეშე. სამ გაგალაბოთი. დილას აღამოს იწველება ძველება. ამო ეს განახლა. ეს. ეს მით. აქეთ წამოდი აქ. ეს კიდევ შეუძლოთ. ახლა თვითონ სარეველა ჭამაო. როგორც ჩანს რაღაცაში ეს აქ. ეს კარგად უნდა გამისინჯო იცოდი. Carga. Odi. Rakeni bicho. რუსული ენა 5, ლიტერატურა 5, გეოგრაფია 5. უცხო ენა 5. რა გეკუთვნის ახლა შენ ჩემგან თუ იცი?
ხო გაისახელი ბიჭო კეთილი აი არა უშავს დიდი მოწექი ხოდა პირველი გოგო ვინ შეხვდება და კეთილი ვერ ხდება იმას მე უყვან ცოლად შენ მაინც არ დამავიწყდებოდი ჩემო ბუჭუტუდა რომ არ შემხიდებოდი მაშინ ხომ არ გადამირჩებოდა ის ხო ვურთივით რომ იყო გაბერილი და შესწმედი ვერავინ მიხვდა სოია რომ ქონდა ნაჯარი ახლა ის ხო გაიზარდა და საცა თვითონ მოიგებს ხბოს თუ მოესწარის ნახვილად გეკუთვნის მაგისტრის მოგზავნით ახლა მოგზავნით ისე თქვენ გედაცვალეთ და თუ რამე გაკლიათ ხვალდილით მოგაწოდეთ. აბა თქვენი გიდა. მადლობა რომ იცოცხლეთ გენაცვალეთ. ბიჭო მგონი გამოგვეცხადა მშვენიერი კეთინო კეთინო მე კეთინო არ ამქრია მე ეკა მქრია ეკა სამთუს თუ დაგველოდებით ერთად წავალ სხვას კი ბატონო კაპიტან ნემო არა ზრისლომია გაიხადე ბიჭო შალი წყალში იგია ვიცი ახლა მაინც არ მომეშვებიან და პარეღა იმას მოვიყვან ვისაც მე თვითონ ამოვიჩემ მოკლედ შენ ხელში ვარ ბიჭო მაგრამ არა შემიძლია რა არა შეგიძლია ბიჭო ეხლა სხვაზე მაგით ჩვენთან ერთად იქნება მომხედი აქეთ სახსი კიდე ჩემთვის უხერხულია შენ რა დააკვირდე ვისთან წავა ვინ მოაკითხავს რა იყო ბიჭო ერთხელ მაინც გავუმადექი ცხოვრებაში კი მაგრამ იქნებინო სხვა მოგვეძებნა რატო ვიქრო ართალი თუ გინდა შვილად გეკუთვნის უბრიამა შენ მაგას არ ამგეკითხება შენ რასაც გეუბნებენ ის გაკეთე ადი ახლა სახსი Пропустите женщину.
გამოსული კი არა გადასულია. ჩემი ანგარიში ერთი კვირა უკვე გადასცა კიდე. ეს მაწუხებს გენაცვალ. შეგეშალ ალბათ ზეიდატატო. ხარა დაგირადა ვარ. შენ იმეზე ვარ ჩემო ბუჭოზე. ბეჟდორ. აბა შეხედე ორი ჩარი
საშუალებით მუშაგა. ვიქი მაინც გამარჯვება. მათონი თუ არა კეთილი მაინც. აბა ჩემი ციგარი შეატიფება. თუ არაფერი არ აბა ჩემო გოგრად გითხარი კარგად დაიცავე ყველაფერი ხარ აუცილებლად დამირეკე კარგად ნახვამ ხოდა დამირეკე წელს აბა ეს ზარობა შეიძლება თუყავი ძალიან ძველი პირველად ერთი შეხედეთ რას გავს ეს კაცი. აი, მოგროი. არ გწვენია ბიჭო. რა იყო? შენ ჯერ ცხოვრება წინა გაქვს, მაგრამ რამ გაგიდახა გულ? შენ როგორ ეხლა? შენ ფიქრობ, ჩვენ, შენი მეგობრები, შენზე ხელს ავიღებ? მერტი ჯული არ მიფიქრი ამისთან არაფერი, რა მოგივიდა შეკა? შენ თუ ეჭვიგებარება ჩვენ სიყვარულში? თუ ეჭვიგებარება, ახლავე დაგიმტკიცებ ყველაფერს. აბესალო, კაცა. არა, ახლა მაგის დრო. სწორედ რომ დაიდრო ახლა ჩემო გუგუშა. მაშინ ჩემო ბუჭუტა, მარტო ჩვენი ქალაქის გოგუებს ვარჩევდით. ახლა საჩხერის, თერჯოლის, ზესტაფონის, ხარაგოულის და რა ვიცი კიდე სამტრედიელი ქალებიც კი ავიყვანეთ აღრიცხვაზე. პირველ ნომრად მე თუ მკითხავთ. გუგუშა, რა იყო ბიჭო, იქნება ახლა. ჭიშკარი რომ გაიხოს და ესოში თალიკო შემოვიდეს. მითხრას, მე იმიტომ მოვედი ბუჭუტა რომ მიყვარხარ. მე იმიტომ მოვედი რომ შენც მიხვდი. რომ ერთმანეთად ჩვენ არ შეგვიძლია და ესაა სიყვარული.
საიქნება ჯუკო? ბუჯუ დაუმიხრას. ძალიან მატკინებული. მაგრამ შევეცდები ყველაფერი დავივიწყო. შევეცდები ყველაფერი გაბატიო. რა იქნება ჯუკო? ასე არასოდეს არ ხდება. და არც არასდროს მოპატიებს ალბათ ჩემს სისულელეებს.